დადონ 04-ში შენ ბეგი მაჩი, როგორი მაჩი, ნიკა ასატაშვილი დათუნა ხურცილავას წინააღმდეგ მშვენიერი. პირველი მაჩი დასრულა ფრედ, როგორი იქნება მეორე მაჩი, ამ ყველაფერს ვნახავთ. ახლა კი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ნიკა ასატაშვილის შემადგენლობა. ბიჭი ლიონიდან Future Star-ი, რომლის სახელი და გვარიც დამავიწყდა, რონალდუ, შემდეგ რეშფორდი, ბრუნო ფერნანდესი, ბაპე ვერ მოვაწარი შემადგენლობის წარდგენა. სანჩესი, რონალდუ, ბრუნო ფერნანდესი, ბაპე, ნეიმარი, რეშფორდი, ტავერნიე, გომესი, ვარანი, მენდი და პოუპი კარში ზარ დათუნა ხურცილავას შემადგენლობა. იწყება მატჩი, ძალიან საინტერესო. კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ, რომ პირველი ამ პლეიერების პირველი მატჩი დასრულდა ფრედ 1-1. ახლა საინტერესოა, როგორ განვითარდება ეს მატჩი. მოგეხსენებათ, რომ ორივე პლეიერი ამ მომენტისათვის იმყოფება 4-ულში. 4-ულში არის ორივე პლეიერი, ასეთა მეორე ადგილზეა, დათუნა ხურცლავა მესამე ადგილზე. და რა თქმა უნდა, იმისათვის რომ დროზე ადრე გადაწყდეს საბოლოოდ 4-ულის ამბავი, ორივეს ჭირდება დამაჯერებლად მოგება და დამაჯერებელი სამი ქულა, რა თქმა უნდა. კანსელო მარჯვენა ფლანგზე. კანსელო. იბატონო. ნიკა თავიდანვე აგრესიულად უტევს როგორც ჩანს. ბაპე. არ ფერნანდესთან არ მივიდა ბურთი და ახლა ნახოთ რა თქმა უნდა როგორ ამოიტანს ბურს. კარგია ჯერჯერობით, კარგად გააგორა უკან მენდი, ვარანი, პოუპი. მენდი. იბატონო, ფერნანდესი, ისევ მენდი. ბაპე. შვენიერი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. სანჩესი. კარგია, კარგია, კარგად უტევს ახლა დათუნა. ნეიმარი. სანჩესი დაიჭირა ბურთი, ყოჩახ, შვენიერია. 300 თამაში შეუსრულდა ბაპეს 100-ას გუნდში. გიმარაეში, რეშფორდი. ტავერნიე. და დაიკარგა ბურთი, წამოვიდა 100-ას შეტევაზე მარცხენა ფლანგი, რეშფორდი მიიწევს წინ. შეხედეთ რა სტრაფია, გიჟივით გამორბის. მივიდა საჯარიმამდე, კარგი პასი გააკეთა ფერნანდესმა, მიიღო ბურთი, ნახოთ აგრძელება იქნება. კარგი პასი ბაპეზე, ბაპე საჯარიმოში ერთი ძრომადობა, მაგრამ ის წინარო არავინ არ არის. პოზიციურად ძალიან კარგად თამაშობდა, ძალიან კარგად დაიცვა თავი და თნა ხურცლავა, მაინც გააკეთა პასი რონალდოზე, ჩაწოდება, რა კარგი პასია, რა კარგი პასი და შემდეგ გუსტლით ცდილობდა გაგრძელება შეტევისას, მაგრამ არ გამოვიდა, არ გამოვიდა. ნახოთ აბა ახლა როგორ გამოუვა ეს სტანდარტული მდგომარეობა. აქედანაც არანაირი ხიფათი არ შეიქმნა დათუნას კართან. ტავერნიე. იბატონო გადმოწელა მარცხენა ფლანგზე, ბურთი კარგია, კარგად აკონტროლებს ბურთს დათუნა. გასაგებია დათუნას მიდგომა, იგი ცდილობს, იცის მისი მოწინააღმდეგე ვინც არის. ცდილობს რაც შეიძლება, რაც შეიძლება. დიდხანს დაიჭიროს ბურთი, სწორია. აქ დაიკარგა. ასე გადაწყდა საბოლოო ჯამში, აუტიდან ბურთი შემოიყვანა ასათამ, ვარანი. ბაპე. მარჯვენა ფლანგზე კარგი პასი არ გამოვიდა, არც არის ცუდი პრინციპში. გიმარაეში. აი ეს ხრიკი კვლავ გამოიყენა ნიკამ. კარგია. კარგი პასიო! რა კარგი პასი იყო და კარგი დარტყმაც. რა კარგი დარტყმაც. ნეიმარი შვენიერად შეასრულა. გადასარევი შვენიერი გოლი ვერაფერს იტყვი. ასათა 23 ქულა. მეორე ადგილზე უფრო დამაჯერებლად გამოიყურება ასე დათუნას კი ძალიან ახლოს ყავს ბეგალა. თუმცა 4-ვენი იმყოფებიან 4-ულში და მირიან ფალავანდიშვილი 12 ქულით ინარჩუნებს შანსს იმის, რომ მოხდეს 4-ულში. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, რა თქმა უნდა. კვლავ 100-ა შეტევაზე, 26 წუთი გავიდა და რა თამაშია. სწორი იყო გადაწყვეტილება დათუნას მხრიდან, რომ დიდხანს დაეჭირა ბურთი და არ მიეცა. მაქსიმალურად უფრთხილდებოდა ბურთს დათუნა, მაგრამ თავის მომენტი ძალიან მაღალ დონეზე შეასრულა ეს ყველაფერი.
ასათა უნდა ითქვას. აქედან გამომდინარე ამას წინააღმდეგვა ვერ გაუწია იმ შეტევას დათუნა, თორე მანამდე ძალიან კარგი თამაში მიდიოდა. დათუნა იყო მზად დარწმუნებული ვარ იმისაც, რომ ნიკა შეუტევდა, ექნებოდა მას გარკვეული წილი უპირატესობა, თუმცა ცდილობდა რომ ბურთი დაეჭირა დიდხანს, თავისი მომენტი მიეღო. ეს არ გამოვიდა, ეს უკვე წარსულია. ახლა მომავალში ნახოთ რა შემოგთავაზა ეს დათუნა მაშინ, როდესაც აგებს მარცხს, როგორც მახსოვს პირველ მარცხსაც აგებდა. იგი ასათასთან და მოახერხა გათანაბრება. ერთ-ერთი საუკეთესო მატჩი იყო საქართველოს ეროვნულ ლიგაში. სწორედ დათუნა უტევს ახლა. არ გამოვიდა ეს შეტევა და უმისამართოდ მოიგერია ბურთი. ნიკა ასათაშვილმა კიდევ ერთ შეტევის საშუალება ექნება დათუნას. ბურთი მისია მენდი მარცხნა ფლანგი. კარგია პაპე. ისევ მენდი არ გამოვიდა უცნაურ შეცდომამ. უწინარ სიტუაციაში შეიძლება იყოს შეცდა დათუნა. ნერვიულობამ არ უნდა გადააჭარბოს ახლა მის პროფესიონალის, ეს არის თავარი. კანსელო ვარანი. პაპე. კანსელო. ოპა, კარგი პასი, მაგრამ უცნაურია, ვერ დაეწია ბურთს ნეიმარი. აბა ნახოთ როგორ ამოვა საჯარიმოდან, მისცემს თუ არ თავისუფლად ამოსვლის საშუალებას. არ აძლევს ასათა ეს თავიდანვე ჩანს დათუნას. მოუწევს. კარგია, უკეთესით შეიძლებოდა. არ თავად ვერ დახვდა ამ მომენტს მზად. ვერც ასათა პრინციპში შემდეგ მოიგო ორთა ბრძოლა და შეინარჩუნა ბურთი. ახლა ბრუნო ფერნანდეში არის მეტოქის ნახევარზე. გიმარაეში მარცხლი მენდი. რეშფორდი გაშალა და ატრიალა შეტევა. ასათა მარცხნა ფლანგიდან უტევს ახლა. ძალიან კარგად შეინარჩუნა ბურთი. ნუ კლასი იგრძნობა რა თქმა უნდა, როცა ეს ორი პლეიერი თამაშობს. მენდი კარგია. ხედავ თქვენ ამოდენიმე ძალიან კარგი მოძრაობა მოახერხავთ. თითქოს გამოუვალი სიტუაცია იყო, მაგრამ გამოძრა მომენტიდან ასათა რა კარგი შეტევა შემოგთავაზა. დამთავრდა ასე პირველ ტაიმი, ხო? სრული უპირატესობა ალბათ ნიკა ასათაშვილის მხარეს. კი ბატონო, ნუ ერთი დარტყმა აქ, ეს არ გამოისახება თითქოს არც ბურთის პლობაში პრინციპში, მაგრამ ძირითადად მატჩი მაინც მიდიოდა დათუნა ხურცილავას ნახევარზე. იქ აკონტროლებდა ბურთს დათუნა, როცა აკონტროლებდა და შეტევებისგან მისი შეტევებისგან ესე განებირებულები ნამდვილად არ ვიყავით პირველ ტაიმში. მაშასე საქართველოს ეროვნული ლიგა, ტელეკომპანია პოსტივიზე, საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაცია წარმოგიდგენთ მეათე ტურის დასკვნითი მატჩები. დასკვნითი მატჩები მიმდინარეობს ახლა. ერთი მატჩი ვიხილეთ, სადაც დამაჯერებელი გამარჯვება მოიპოვა ნიკა ჭანტურიამ. მან გიგი ჯანგულაშვილი დაამარცხა. ახლა მიმდინარეობს მეორე მატჩი. ასევე წითელი ჯგუფიდან საინტერესოა გამოა მატჩი გამარჯვებული ჯერჯერობით წინ არის ნიკა ასათაშვილი და ახლა მეორე ტაიმი უკეთესად დაიწყო და თუნამ კარგია მომენტიც მიიღო და აღდგა გოლ! მოახერხა მეორე ტაიმის დასაწყისშივე ამ ანგარიშის გათანაბრება. ყოჩახ პირველივე შანსი მიიღო და ნახეთ რა კარგად დაარტყა რონალდო. გადასარევია 17 ქულა აქვს ახლა დათუნას 21 ასათას. იმდინარეობს 4-ეულისთვის ბრძოლა. იქ საინტერესოა იმით, რომ პირველ ადგილზე გასული, წითელ ჯგუფში პირველ ადგილზე გასული ხდება თეთრ ჯგუფში მეოთხე ადგილზე გასულს, მეორე ადგილზე გასული მესამე ადგილზე გასულს და ასე შემდეგ. ანუ ამისთვისაც რა თქმა უნდა დათუნას ჭირდება რაც შეიძლება მეტი ქულა, რომ ბეგალამ არ გადაასწროს მას და იქვე მირიან ფალავნდიშვილს არ უნდა დაგვაუწყდეს, რომელმაც მოუმატა ბოლო პერიოდია ძალიან მოუმატა. შედეგიც სახეზია, იგი იბრძვის 4-ეულისათვის. აბა ნახოთ ახლა როგორ გაგრძელდება. ანუ ეს კარგი პასია. ასეთი სცენარი უკვე ვნახეთ, როცა პირველ თამაში ასათა იგებდა მარცხს, შემდეგ გაათანაბრა დათუნამ და ის მატჩი 1-1 დასრულდა პირველი მატჩი მათი ეროვნულ ლიგაში. აბა ნახოთ ახლა მოხდება თუ არა ასე. ნეიმარი. მოძებნა როგორც იქნა თავისუფალი პარტნიორი. ფერნანდეში ბრუნო. კარგი პასი. დარტყმა აღარ იქნება, უკეთესი იყო ახლა დაცვაში.
დათუნა კარგად თამაშა, კარგად ითამაშა დაცვაში. დათუნა ხურცილავამ კარგი იყო, კონცენტრაცია ყურადღება არ მოაკლო მომენტს და შედეგიც სახეზია, აღარ მისცა დარტყმის საშუალება. აქ არეულობა სავით არა, არანაირი არეულობა წყარა ჩვიდა დაეუფლა პოპი ბურს და ნახოთ აბა როგორ ამოა საკუთარი ნახევრიდან ახლა დათუნა ხურცილავა, რაც ადვილი ნამდვილად არ არის. კი ბატონო, კარგი გადაწყვეტილება, ფლანგზეც ეხსნება. თავად ასე გადაწყვიტა კი ბატონო, მშვენიერია ესეც ერთი შეხება, თუმცა სარისკოა რა თქმა უნდა ეს გაუმართლა ეპიზოდში. დათუნას კარგია, აქამდე ყველაფერი კარგია, მაგრამ ისევ დათუნას მოედანზე მიმდინარეობს, ნახევარზე მიმდინარეობს თამაში. აქ შეცდომა კარგი იყო, პრესინგმა გამოიღო შედეგი. ნიკასტაშვილი უტევს ეს თამაშგარია, მე მგონი. არა, არ არის თამაშგარი. სანჩესი ტავერნიემ. აბა ნახოთ. შენიერი პასი რონალდო. სანჩესი. ფერნანდესი, ბრუნო ფერნანდესი, დაიძაბა, დაიძაბა სიტუაცია, 66-ე წუთი იწურება. პაპე. უჭირავს ბურთი დათუნას. შენიერი. კარგია. ნენელა ისე ოსტატურად უახლოვდება ნიკა ასათაშვილის საჯარიმოს. ძალიან დიდი ხანია ბურთი უჭირავს დათუნას, რაც საერთოდ არ არის კარგი ნიკა ასათაშვილისთვის. ბრუნო ფერნანდესი. ეს პასიც გავიდა, ესეც ნეიმარი, ესეც ბაპე ჩართო საქმეში, მარცხენა ფლანგიდან იწევს წინ, მოიგო რამოდენიმე მეტა ჯარიმა, ჯარიმის შესრულების უფლებაც მოიპოვა. დათუნა ხურცილავამ, საინტერესოა რაღაცა შესრულის ნიკა ასათაშვილი როგორ ჩანს. ბაპე, ბაპე ავიდა წინ, ნეიმარის მაგივრად შემოვა ლოზანო. უფრო სწრაფი, უფრო სწრაფი და უფრო ჯანღონით სავსე ფეხბურთელი შემოიყვანა თავის შემადგენლობაში ნიკა ასათაშვილმა. გარკვეული გადანაცვლებები იქნება დათუნა ხურცილავას შემადგენლობაში, რადგან ეს პაუზა სწორედ ამაზე მიუთითებს, რომ იგი ფიქრობს რა როგორ გააკეთო. 3-2-1 და ჯარიმა ხურცილავას ასარგებლოთ. ნახოთ როგორ გაითამაშებს ამ ჯარიმას სანჩესი. უცნაურია, უკან დახია. კი ბატონო, შენარჩუნებაზე, ბურთის შენარჩუნებაზე თამაშობს დათუნა ხურცილავა, ფაქტია. კარგი პასი შეუტია მანე და რა მოხდა? ბურთი კარიდან. უკმაყოფილოა დათუნა, რა თქმა უნდა, ამ მომენტით შეიძლებოდა უკეთესად ამ მომენტის გამოყენება და მეტი ხეირი შეიძლებოდა, რომ დათუნას მიიღო ამ შეტევიდან, თუმცა ვერ მოახერხა ეს ყველაფერი. ლაპორტე, მენდი, რეშფორდი. გიმარაეში უტევს. ოჰო, კარგი პასი იყო, რა კარგი ჩანაფიქრი იყო, მაგრამ მზად იყო წაიკითხა ეს ყველაფერი ხურცილავამ და დათუნა მოიგერია ეს შეტევა. დაიჭირა ბურთი, ლა უკან პასი ტავერნიერი. ხო, არა, არ აძლევს ასე თამაშის საშუალებას, აღარ აძლევს ასათა. უფრო აგრესიული გახდა მოედნის შუა გულში, უფრო აგრესიულად იცავს თავს და ართმევაზე თამამად მიდის ნიკა ასათაშვილი. რაღაც სხვა უნდა მოიფიქროს აშკარად, დათუნამ ასე თამაში აღარ მიდის, რაღაც შეცვალა ასათამ როგორ ჩანს. სწორედ ასათა უტევს ახლა გიმარაეში. ო, მშვენიერი პასი რონალდო და ნუ გასაგებია, გასაგებია. მაგარი, მაგარი იყო, ძალიან კარგი მოუწონა თავად დათუნა ხურცლავამაც, მოუწონა გოლი ნიკა ასათაშვილს. მშვენიერი გოლი გავიდა ნამდვილად, ძალიან კარგი პასი გააკეთა ნიკა, მშვენიერი პასი გააკეთა. შემდეგ დამაგვირგვინებელ ფაზაშიც ძალიან მაღალ დონეზე ითამაშა და მოახერხა კიდევ ერთი გოლის გატანა. 2-1 წინ გავიდა ნიკა ასათაშვილი. ძალიან რთული, ძალიან რთული იქნება დათუნასთვის დარჩენილი მაქსიმუმ 12 წუთში ანგარიშის გათანაბრება, მაგრამ უნდა ცადოს, რა თქმა უნდა, დასაკარგი არაფერი არ არის. საინტერესოა როგორ განაგრძობს თამაშს, რა სტილით გააგრძელებს თამაშს ნიკა ასათაშვილი, ძალიან საინტერესოა. დათუნამ გადააწყო 3-2-1. აბა ნახოთ როგორი 12 წუთი გვექნება. კლავ დაუბრუნდა 23 ქულიან შედეგს ნიკა ასათაშვილი, მეორე ადგილზე იმყოფება 30 ქულით პირველზე. ლადონიანია 23 ქულით მეორეზე.
ნიკა ასატაშვილი დათუნა ხურცლავა 16 ქულით მესამეზე, მეოთხეზე 15 ქულა აქვს ლევან ბეგალიშვილს და 12 ქულა აქვს მირიან ფალავანდიშვილს. მირიანი რა თქმა უნდა მას პრეტენზია ექნება 4-ეულზე, საინტერესოა. მენდი. ოპა, რა კარგად შევიდა კვავასათა უტევს ერთი კარგი პასი საჭიროებს პასის გავიდა მიიღო რონალდო ბურთი, მაგრამ აქ რა უნდა მოიგოს ერთის მოძობა და მეორე დაარტყდა აქ ოპა უპია მოწოდების სიმაღლეზე, იგრძნო ეს ყველაფერი მოიგერია ბურთი. კუთხური. გაათამაშა ასათამ პაპე შემოვიდა საჯარიმოში. კარგი პასი რეშფორდი, კიდევ ერთი პასი ეს პასი გავიდა ლოზანოს, აღარ მისცა კარგი თამაშის საშუალება და თუნდაც კარგად დაიწყო, აბა ბოლოს შეტევა იქნება თუ არა, სტრაფად უნდა შეუტიოს ახლა და თუნდაც კი ბატონო პაპე მიიღო ბურთი, ერთი კარგი პასი საჭირო, გააკეთა ეს კარგი პასი რონალდო, უკან უკან შენარჩუნეს ბურთს კი ბატონო, ესეც მოხდა. ოპა, კარგი შეტევა გავითარდა, ნახოთ როგორ მოხდა. აი შიანელა, მაგრამ არა უშავს ბურთი შეინარჩუნა და თუნდაც ხუცლავ დესტი. ნახოთ, კარგი პასია საჭირო, ეხლა შეცდომის დრო არ არის ნამდვილად, 99 წუთია და დაიცვა თავი ნიკა ასატაშვილმა გადასარევად. კარგი პასიც გააკეთა, კიდევ ხედავთ მარჯვენა ფლანგიდან გაგზელა იალიშვილ ლოზანო, ახლა შემოსული ლოზანო არის შემოსული, კარგია. კარგი იყო, ჩანაფიქრი კარგი იყო, მაგრამ შესრულება არ ვარგოდა. პაპე. ასე გავიდა. გავიდა დრო და დამთავრდა. კიდევ არის შეტევა, კი ბატონო, ლოზანო. ლოზანო ჩაწოდება მაღალი, ნუ არ ვიცი. კიდევ ერთი შანსი ბრუნო, არა. დამთავრდა, ასე ულოცავ. მადლობა ორივე პლეიერს გადასარევი თამაშ შემოგთავაზეს. ნიკა ასატაშვილს კი ულოცავ გამარჯვება. 3 ქულა ჩაიწერა მან თავის აქტივში. ოჩახ ძალიან კარგი თამაში იყო, ორივე ძალიან დიდი მადლობა და აბა ნახოთ გოლები, ჩვენ შეგვიძლია თავიდან ვიხილოთ. გოლები, გატანილი გოლები ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შეიძლება ერთ-ერთი მათგანი მოხდეს ტურის საუკეთესო გოლში და იმისათვის რომ ავირჩიოთ თუ რომელი იყო ტურის საუკეთესო გოლი, თქვენ აუცილებლად უნდა შემაბრძანდეთ საქართველოს კიბერფეხბურთ ფედერაციის პეიჯზე და აირჩიოთ ტურის საუკეთესო გოლი. აბა ნახოთ, ეს არ იყო ცუდი. შვენიერი გოლი იყო, ვერაფერს იტყვი. ძალიან ლამაზი გოლი გაიტანა. ნიკა ასატაშვილმა ძალიან კარგი მოძრაობა, შემდეგ ერთიანი, ერთ შეხებით ნეიმარმა მოახერხა დაარტყა კარის მიმართულებით და მოახერხა გოლის გატანა. ახლა კი დათუნას გოლი უნდა ვიხილოთ, აი ამ კარგი კომბინაციით მარტივად ძალიან ისე გააკეთა ყველაფერი და თუნამ რომ გეგონება ასათას კარში გოლის გატანა, ძალიან მარტივია. ასეთი შთაბეჭდება დამჩა, ისე მარტივად მოახერხა გოლის გატანა. ეს კი ნახეთ რა კარგი პასი და რა კარგად შემოტრიალდა, მშვენიერი იყო. ასათა იყო ძალიან კარგი ამ ეპიზოდში, ეს პასიც ძალიან კარგი იყო, აქ ერთი მოძრაობით